야 망이다 망이. 이 순간에 기다렸다. ველოდებოდი ამ მომენტს, მშვენიერია. მართლა მომწონს. ყველა გვგავს. ის ნიღაბს ატარებს, რადგან მორცხვია? მშვენიერია. 어 슈키다. 슈키. 약간 ის ძველ შუგას გავს. ძველი შუგა, რომელიც განახლდა. 닮았다. 나 20살. ეს მე ვარ 20 წლის ასაკში. 아 표정이 ბევრი განმეტყველებაა. შუაში რომ არ ზუსტად მე მგავს. რძე? ბოლოს შეხედეთ, ანუ ის რძეში დნება? მაგარია, მართლა მაგარი იდეა იყო. 진짜 좋다. ეს ქოიაა. 이거 남준이 남준. ეს ნამჯუნის პერსონაჟია. ყურების ცვივა? სძინავს. 잠을 좋아하네. მას ძილი უყვარს. საყვარელია. მე ის მომწონს. მართლა საყვარელია. მომწონს როგორც ცვივა ყურები. მაგარია. სულ 7 პერსონაჟია. 제가 ეს მისტიურია. ეს რა არის? ეს არის One Money. ჩვენ მას დავარქვით დროებითი სახელი. დარწმუნებული ვარ ხალხსაც მოსწონთ როგორც განსხვავებული. მინდა რაღაც მეგობრული. კარგი აურა რომ მქონდეს. გულღია, თამაშის მოყვარული, აქტიური, ხიფათიანი. რაღაც რაც ორადაა გაყოფილი. ვფიქრობ, უკეთესი იქნება თუ ის შექმნილი იქნება პერსონაჟებისგან, რომელიც უფრო მხიარული იქნება, ვიდრე ის, რომ თითოეულ ჩვენგანს ცალკე პერსონაჟი ყავდეს. ვფიქრობდი, რომ კარგი იქნებოდა ქონდეს გარკვეული კავშირი მასთან, რომელიც გაერთიანებს შვიდივე მეგობარს, როგორც BTS-ი. ბევრი განხილვების შემდეგ ჩვენ კიდევ ერთხელ ვუყურეთ თქვენს ინტერვიუებს. და ეს იყო ჩვენთვის ინსპირაციის წყარო. მაგარია. ეს დასრულებული პროდუქტია? მე მინდოდა ასეთი, მართლა მაგარია. ის შეიძლება შეიქმნას განსხვავებული რამეებისგან. ის ნამდვილია, საყვარელია. ეს შეზღუდული რაოდენობით უნდა გამოვიდეს. აქ არის კონცეფციის ხელოვნების არეალი. მხატვრებმა ბევრი განსხვავებული ვერსიები შექმნეს. პირადად მე ვფიქრობ, რომ თათა მართლა მაგარია. სათვალებიან შეხედე. მშვენიერია, ეს მაგარია. 이거 되게 뭔가 ეს ყველაზე ლამაზი მომენტია ცხოვრებაში. გული ამიჩუქდა. მშვენიერია, როცა ყველა ერთადაა. ამან ალბომის ქოვერი გამახსენა. უნდა ვთქვა, რომ ის ჩემი ფავორიტია. ამის ფიგურა მაგარი იქნება. ფიგურა რომ იყოს, ამას შეხედეთ. ჩვენ მთლიანად დრაფტს გაჩვენებთ. 시안들 한번 보여드릴게요. 그래서 저희는 მართლა აღელვებული ვარ. 와 전혀 생각지도 ამას მართლა არ მოველოდი. შესანიღბად? საყვარელია. 귀엽다. 와, 야 이거 귀엽네. ის კუდი მინდა. 진짜 진짜. 아, 이게 ის მხოლოდ ჯარის პატერნზეა? ის მართლა უნიკალურად გადაიქცა. 오, 슈키 느낌 있다. 잠옷이 나와요. მე პიჟამა მჭირდება, ის მართლა საყვარელია. პიჟამები მართლა უნდა გამოვიდეს. ძალიან მეწყნება თუ არ გამოვა. RJ ვიცის რა არის მაგარი. საყვარელია, RJ მაგარია. მე ამ პიჟამებს ყოველ დღე ჩავიცვამდი. მართლა საყვარელია. მინდა ასეთი სყიდვა. XL ზომა მინდა. ეს პიჟამები აუცილებლად უნდა გამოვიდეს. 아 진짜 귀엽네. 저거 그냥 나오는 거지 저거는. ლეპტოპის ჩანთას შეხედე. 노트북 파우치. მე მინდა ეს ჩასატები. 와. აქ არიან დიზაინერები და ილუსტრატორები. 하신 분들이나 이제 그림 그려주신 분들 다 너무 აპლოდისმენტები. 근데 이거 진짜 나오면 약간 მართლა ვფიქრობ, რომ მაგარი იქნება, როცა გამოვა. 어 완전 귀여워. მაგარია, საყვარელია. 뭐 하는 거야? 라인 말고 다른 거 신경 쓰면. ო, ნეტავ ეს არ მენახა.